მეგობრებო, გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით ვიდეოთი. როგორც იცით, 22 საათში და 21 წუთში გამოდის ახალი ბრაულერი. თან ასასინია და ამას აუცილებლად გავხსნი მე. იმიტომ რომ ძალიან მომწონს, შეხედეთ რა ლამაზია. და აი ამის გამო ვთამაშობ Brawl Stars. თან მითიკია. და ეხა ყიდვა არ მინდა, იმიტომ რომ შეხედეთ, რამდენ ხანში გამოდის. ამიტომაც უკვე ხვდებით რაც ხდება, ხომ? ვითამაშოთ ნოკაუტი, მაშინ ჩემ გრები გამოვიდა, არა, ხვალ იქნება. დუ. მე ნოკაუტის ხუთზე ნოკაუტში გავმარჯვებ, ფრენკი გამაქვს. წავედით მამაცო. ოი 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 104 ბიბი. მე მაწერია რიპ. ზურა. ვაიმე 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 ვაიმე. ერთი ვიღაცა მოგვიკვდა. უარა რა ვაფშე. კაი. ლოლას ხლი მოვკვდით ესენი ადამიანები არიან. ერთმანეთი მოკვდა რვა ბიტი. აუ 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 ედგარ, რას საშვები? მე აგენტი პისკენ ვარ, იმიტომ რომ ძალიან თამაშობ. ოკეი. ეს პროსტა რა? ხალხი არა ხარ, გააკეთე რა. აი ჭკვიანი ედგარი. ჭკვიანად იმოქმედა. კაები ხართ, გენაცვალეთ. პიტერ შენ ტაქტიკურად უნდა ითამაშო. ლოლა, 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 კოჩა, შენ კაი ხარ. წავედით.